აციან ძალიან ბავშვი სულ აბსოლუტურად ყველა დაბიდან იქნება ეს არაფერი ასევე თბილისიდან იქნება ანუ ჩვენ ცალკე საგვაქვს ანუ მასაც ცალკე გაუგებს და ეს უნდა იყოს გენა გენა რაფორმიტაც ეს ზეგე ეს უნდა დანა მოიღებ მაგას არა ხერ გამიშ ზოტა ხენითა აი შვილო თორე უნდა გაგლახო ნახო დაანებეთ აქ წადი რა არ ვაპი დაანებეთ დაანებეთ რატო სიასიც და გაწიეთ მას უკვე და ისე იმშავ გაწადი